საღამო მშვიდობის მარნეულის ტელევიზია და მე ეკაერაძე პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობას, პოპულარიზაციას და ამ სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გარემოს დაბინძურების შესახებ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება გავიგუდეთ აქციის ერთ-ერთი დამაარსებელი თვითონ ამ ორგანიზაციის სამოქალაქო აქტიური მოქალაქე რუსთაველი, რომელიც მოგვიყვება თუ რა არის გავიგუდეთ, რას გვნიშნავს, რა აქტივობებს აწარმოებენ ისინი, რათა ქვეყანაში აღნიშნული პრობლემა მოაგვარონ. მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ გავიგუდეს ერთ-ერთ დამაარსებელ და დამფუძნებელს ნიკოლოზ მუსერიძეს. მოგესალმები, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეო პირდაპირ ეთერში მარნეულში მეტად მნიშვნელოვან და საინტერესო გადაცემაში ეს ქვეყანა შენია. გისმენთ? მოგესალმებით თქვენს პირდაპირ ეთერში ხართ? მადლობა მოწვევისთვის და ვისაუბროთ დღეს გარემოზე ქვემო ქართლში, რუსთავში და მთლიანად საქართველოში. დიახ, მე როგორც ვიცი, ვიდრე თქვენ აქ მოხვიდოდით რუსთავში მერიის წინ ინსტალაცია პირბადიანი ადამიანის სახით. წარწერა გავიგუდეთ და ამონტაჟეს. უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, რას გულისხმობდით, რა იყო ეს აქცია, რას ითვალისწინებდა, რას ემსახურებოდა და რა მოხდა დღეს რუსთავში მერიის წინ, ვიდრე თქვენ აქ მოხვიდოდით. კი ბატონო, ჩვენ მუდმივი კომუნიკაცია და კონტაქტი გვაქვს საზოგადოებასთან, იმ საზოგადოებასთან, რომელთა ერთადაც ცხოვრება გვიწევს. ანუ ჩვენი გადაწყვეტილებით და ინიციატივით ესე ცალმხრივად და ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებს არ ვიღებთ. ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ადამიანებთან, მოქალაქეებთან და ვეკითხებით რა ჯობია, როგორ ჯობია გავაკეთოთ და ზუსტად იმის შედეგია, რომ გავიგუდე აქამდე მოვიდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩემი აზრით არ იარსებებდა. ეს არის 24/7-ზე კომუნიკაცია იმ ადამიანებთან, ვინც ჩართულები არიან სამოქალაქო ცხოვრებაში, ვინც ვერ არიან ჩართულები და შესაბამისად ჩვენ დღესაც ვკითხეთ ამ ადამიანებს მსგავსი ტიპის პროტესტი იყო თუ არა მისაღები. საზოგადოების აღმოჩნდა მისაღებია და ჩვენ აუცილებლად სხვადასხვა ლოკაციებზე განვათავსებთ ამას, რომ კიდევ ერთხელ ცნობიერება ავამაღლოთ ამ კუთხით, რომ ადამიანებმა დაინახვა, რომ ეს ნამდვილად პრობლემაა და აქ უნდა ჩავერიოთ ყველა ერთად, რომ ეს პრობლემა მოუგვაროთ. საინტერესოა, ეს იყო პირველი პრეცედენტი რუსთავში, რომელიც დღეს გამოჩნდა მერიის წინ პირბადიანი ადამიანის სახე წარწერით გავიგუდე. როგორი იყო დამოკიდებულება, რეაქცია საზოგადოების და ზოგადად თვითმმართველობის მხრიდან, თუ მოყვა რაიმე გამოხმაურება? თვითმმართველობის მხრიდან გამოხმაურება არ მოყოლია. ჩემი ინფორმაციით, როგორც ვიცი და კომუნიკაციები გვაქვს, თვითმმართველობა ჩართულია, მათ შორის ამ ამბავში და ცდილობს ეს საკითხი მოაგვაროს. ასევე საკრებულო, რომელმაც ძალიან მაგარი ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ ჯეოსტილს არ მისცა, კონკრეტულ საწარმოოზე საუბარი მშენებლობის ნებართვა. ჯეოსტილი ჯართის გადამამუშავების და ესეთი, იმიტომ რომ სამოქალაქო აქტივიზმმა გამოიყო შედეგი, რეალურად დაანახა საზოგადოებას პრობლემა, მათ შორის მუნიციპალიტეტს, საკრებულოს და ყველა იმ ადამიანს, ვინც რუსთავში რაღაც აკეთებს. და ამიტომ მოყვა ეს ფონი. შესაბამისად ჩვენი ჩართულობის გარეშე აი დღეს მაგალითად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ რუსთავში უნდა აშენდეს ზეთის გადამამუშავებელი საწარმო. ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს, რა ტიპის გადამამუშავებელი საწარმო იქნება, ვინ დგას ამ საწარმოს უკან, როგორია მისი გამოცდილება. საფრთხეების ზოგადად. ეს არის ჩვეულებრივი წესი, რომ ამ ადამიანებმა, როცა იციან, რომ ესეთი მდგომარეობაა, ჩვეულებრივ კონსულტაცია უნდა გაიარონ იმ ადამიანებთან, ვინც ამ კამპანიას უდგას სათავეში, ხო? ხა თუ კარგია, ბუნებრივია, ჩვენ საზოგადოებას ვეთქვით, რომ ეს კარგია, თუ ცუდია, იმასაც ვეთქვით, რომ ცუდია. მაგრამ როგორც ჩანს, ეს არ მოხდა, ჩვენ არ დაგვიძახეს მუნიციპალიტეტში, არ გვითხრეს, არ გაგვაფრთხილეს, რომ ეშენდებოდა, რაც ძალიან სამწუხაროა. საინტერესოა, არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო სექტორი თუ იყო
ვთქვათ ამ შეხვედრაზე წარმოდგენილი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ანუ თუ არის ინფორმაცია, ვთქვათ, რასაც წარმოშენდება, არის თუ არა დაცული იქ, იგივე უსაფრთხოების თვალსაზრისით ნორმები, ასევე გარემოზე მიყენებული ზიანის ზემოქმედების კუთხით რა მოთხოვნები არის აყენებული და ამის შესახებ თუ არის უკვე დეტალური ინფორმაცია. ჩვენი გამოცდილებით ჩვენ დავინახეთ ყოველ შემთხვევაში ამ წელიწადნახევრის განმავლობაში დავინახეთ რომ ეს საწარმოები რომელიც რუსთავში ფუნქციონირებენ არც ერთს არ აქვს მოწესრიგებული საწარმო. ანუ მათ გეზეშიში რო ჩავიხედოთ დავინახავთ რომ იქ არის აი ტყუილზე აგებული ყველაფერი ეს არის ფარატინა ფურცლების რაოდენობა დასტა რომელიც არ წარმოადგენს იმ ღირებულებას რა ღირებულებაც უნდა გქონდეს მას. შესაბამისად გვაქვს გონივრული ეჭვი რომ ნებისმიერი საწარმო რომელიც აშენდება არ იქნება სტანდარტების შესაბამისი. აქედან გამომდინარე აქ ეს პროტესტი საზოგადოებასაც ჩვენს და აბსოლუტურად იმ ყველა ადამიანს ვინც ამ საკითხს ეჭვის თვალით უყურებს და ეს რისკი კონკრეტულად ანუ საიდან წამოვიდა იდეა რომ დაგეარსებინათ გავიგუდე ვინ არიან ამ გავიგუდეს ირგვლივ გაერთიანებული ვის შეუძლია იყო ზოგადად ამ გავიგუდეს მოდი ასე ვთქვათ მონაწილე ამის შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ მინდა ჩვენი ტელემაყურებელს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი გამოვუცხადო რაზეც შეუძლიათ დარეკონ და ნებისმიერი კითხვა გარემოსთან დაკავშირებით დასვან პირდაპირ ეთერში 0357 ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ დარეკონ და თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. ბატონო ნიკოლოზ, მოდით ერთად კიდევ ერთხელ ვისაუბროთ და აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა არის გავიგუდე, ვინ არიან ამ გავიგუდეს ირგვლივ გაერთიანებულები, რას ემსახურება მიზანი და მთავარი ამოცანა რა არის თქვენი? ბატონო, ეს პირველ რიგში არის ბრძოლა სიცოცხლისთვის. ამიტომ რომ ჩვენი სიცოცხლე რისკის ქვეშ არის. წელიწადნახევრის წინ როცა აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ჩვენი მეგობარი, რაღაც გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა, დავიწყეთ ამის ძიება, რა იყო მიზეზი. მე მივხვდით, რომ ეს გამომწვევი მიზეზი ერთ-ერთი შეიძლებოდა ყოფილიყო ის ჰაერი, რომელიც ჩვენ ქალაქშია. დავიწყეთ კვლევა, აღმოვაჩინეთ, რომ პირველი საწარმო, ანუ რომელიც იყო და დაბინძურება მოდიოდა, ეს იყო ჯეოსტილი. 700 მეტრით იყო და არის კიდევაც დაშორებული პირველი დასახლებული პუნქტიდან. მივყევით, იქ აღმოჩნდა მეტალურგიული საწარმო, იქ აღმოჩნდა სილიკონის საწარმო, იგივე მეტალურგია, ფეროშენადნობი, იქ აღმოჩნდა აზოტი, იქ აღმოჩნდა რაღაც ცემენტის ქარხანა, მოსახლეობის აქედან გამომდინარე ჩვენ შევისწავლეთ კონკრეტული საწარმო და მიდის მუშაობა ჩვენი გუნდის მხრიდან რომ შევისწავლოთ აბსოლუტურად ყველა საწარმო და გავარკვიოთ იქ არსებული სიტუაციები, დავეხმაროთ ამ მეწარმეებსაც რომ აღმოფხვრან ეს პრობლემები, თუმცა კომუნიკაციის ნაკლებობა და ყოველთვის ჩვენ დღეს ისიც საზოგადოებაში ვცხოვრობთ რომ ნებისმიერ მსგავსი ტიპის ადამიანს წარმოდგენა უჭირს იმის, რომ ეს რეალური პრობლემა შეიძლება მოდიოდეს რაღაც მისი კონკურენტი კომპანიისგან, რაც არის რაღაცა შეცდომა ის დამოკიდებულება, როგორებიც თვითონ არიან და ესე აღიქვამენ ამ პრობლემას. რეალურად დღესაც და ძალიან ბევრჯერ გვითქვამს და მომავალშიც რა თქმა უნდა ვიტყვით, გავიგუდე არის სოციალური პროექტი და ნებისმიერ ადამიანს განურჩევლად ფერისა, კანისა, რელიგიისა, შეხედულებისა შეუძლია მოვიდეს, რა ასაკსაც არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს თუ კომუნიკაციის უნარი აქვს, რა თქმა უნდა, მოვიდეს და აფიქსიროს გარდა პოლიტიკოსებისა, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს აქვს თავიანთი ტრიბუნა და ისინი იქიდან უნდა აკეთებდნენ ამ ყველაფერს და არა ესეთ სოციალურ პროექტებს. იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ დაგვინახავს პოლიტიკოსების ჩარევით არაფერი საქმე არ გაკეთებულა მსგავს აქტივისტთან დაკავშირებით. მათ აქვს თავიანთი ტრიბუნა, ოპოზიციას, პოზიციას თუ სხვა NGO-ებს თუ ნებისმიერ ადამიანს თუ დახმარება უნდათ და პრობლემის მოგვარება, ყველას აქვს თავის საქმე და იქიდან გააკეთოს ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე ჩვენ ხელს მუშებუშლიან ესეთი ადამიანები მეორეს მხრივ მობრძანდნენ თუნდაც პოლიტიკოსების მეუღლეები მოვიდნენ, შვილები მოვიდნენ, მაგათთვის ღია არის. ანუ ვისაც რეალურად ეხება აღნიშნული პრობლემა.
ალბათ ყველაფერთან ხდებით, რომ გარემოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს პრობლემას წარმოადგენს გარემოს დაბინძურების საკითხი. არა მარტო რუსთავში, არამედ ქვეყნის მასშტაბით და ზოგადად დაბინძურებული ჰაერი, რომ ადამიანის ორგანიზმისთვის და გამთელობისთვის სახიფათოა და არა მარტო ადამიანის ორგანიზმისთვის, ზოგადად სიცოცხლისთვის და ცოცხალი ორგანიზმებისთვის, ამაზე ყველაფერთან ხდებით. თუმცა საინტერესოა, კონკრეტულად გავიგუდეს აქციის, მოდით ასე ვუწოდოთ, მონაწილეებს შეუძლიათ თუ არა საკუთარი მოსაზრება მხოლოდ რუსთავში, ვთქვათ, შექმნილი პრობლემის წინაშე დაასახელონ, თუ მათ შეუძლიათ, რომ საქართველოს ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ ტერიტორიაზე მსგავსი აქტივობები განახორციელონ და მათ ხმა აიმაღლონ, ან უბრალოდ თქვან, რას ეთქვით მათ, რომ მათ უბრალოდ აწუხებთ დაბინძურებული ჰაერი, იმიტომ რომ ეს უქმნის მათ საკუთარ სიცოცხლე და ჯანმრთელობას საფრთხეს. კი ბატონო, ჩვენ წელიწადნახევარი დავიწყეთ. ბუნებრივია, აქ არის ზღვა მასალა, რომლის შესწავლაც ხდება დღემდე და მოგვიწევს კიდე ძალიან ბევრი რაღაც ისწავლა, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვიცით თუ დავიწყებთ, დავამთავრებთ. ანუ ეს ის ადამიანები არიან, ვინც იცის, რას აკეთებს და ისიც იცის, რომ ეს უნდა დაამთავროს. როდესაც რუსთავის პრობლემა მოგვარდება, რა თქმა უნდა, გადავალთ სხვა რეგიონებშიც, იმიტომ რომ ამას სჭირდება, მოგეხსენებათ, ადამიანური რესურსი. და ამიტომა გავიგუდე სოციალური პროექტი, ამიტომა ღია ყველასთვის, რომ ნებისმიერი ადამიანის ჩართვა უნდა ამ ამბავში. აქ გიჟური იდეები არის თავისუფალი, არ ზღუდავს არაფერი, არ არის ვიღაცაზე მიჯაჭვული, შეუძლია რაღაცების კეთება, შეუძლია მოვიდეს, თბილისელი შეიძლება იყოს, მარნეულიდან შეიძლება იყოს, გარდაბნელი, ცხეთელი, არ აქვს მნიშვნელობა. ეს საკითხი, რომელსაც აწუხებს, გახდეს ამის წევრი და თავის ქალაქში აქტივობები გააკეთოს. აქედან ჩვენ დავეხმარებით, იქიდან ისინი დავეხმარებიან და საქმეს ესე გაკეთება. ჯერა რომ გავალთ რუსთავის ფარგლებს გარეთ, ძალიან მალე ჯერ მოვაგვარებთ ამ არსებულ პრობლემას, რაც ჩვენს ქალაქშია, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს აქ ცხოვრება და როგორც მოგეხსენებათ, გარემოს დაცვის სამინისტრომ პირდაპირ თქვა, რომ საქართველოში რუსთავი არის ყველაზე დაბინძურებული ქალაქი. ამიტომ ყველაზე ცხელი წერტილიდან ვიწყებთ ამ პრობლემის მოგვარებას. და მე გადავალ სხვა რეგიონებში, რა თქმა უნდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გავიგუდე ეს არის, მოდით ასე ვთქვათ, ახალგაზრდებით დაკომპლექტებული გუნდი, რომელმაც ხმა აიმაღლა და პირველმა თქვა, რომ მათ უშუალოდ აწუხებთ და პირადად ეხებათ ის პრობლემა, რომელიც მათ ირგვლივ, მათ მუნიციპალიტეტში არსებობს. თუმცა თქვენ არაერთხელ საუბარში ახსენეთ ჯეოსტილი, შეპესე ჯეოსტილი გულისხმობ ჯართის გადამამუშავებელ საამქროს. მე ვიდრე ჩვენ ეთერში შემოვიდოდით, ვნახეთ თქვენი ვიდეოც, რომელიც თქვენ უშუალოდ ამ ჯეოსტილის შესახებ მოამზადეთ. იქ გარკვეულ პრობლემებს წააწყდით ადგილზე, როგორც იქ ვიდეოში ჩანდა. უშუალოდ რომ გვითხრათ, გარდა იმისა, რომ ბინძურდება ჰაერი, რა ხდება, ანუ რეალურად რა პრობლემების წინაშე არიან არა მარტო კომპანიები, არამედ თვითონ იქ დასაქმებული ადამიანები. ჩვენ როცა ვსაუბრობთ საწარმოებზე, ყოველთვის უნდა ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რაც მათ აქვთ. რეალურად დღეს ყოველ შემთხვევაში საქართველოში ალბათ თითზე ჩამოსასვლელიც არ იქნება იმ საწარმო, რომელიც გამართულად მუშაობს, იმიტომ რომ მეწარმე არის თვითონ სინდისიერი, მაგრამ მე ეჭვება ესეთი ვნახოთ ვინმე, არ ვიცი, შეიძლება იყოს და ძალიან კარგია თუ ესეთი არსებობს და თუ გვიყურებს ახლა გამოგვეხმაუროს, რომ მისი მაგალითიდან გამომდინარე ვაჩვენოთ ამ ადამიანებს რა და როგორ უნდა იყოს. თუმცა ყველამ კარგად ვიცით, როგორ უნდა იყოს მეტალურგიული ქარხანა, როგორ უნდა იყოს აზოტი და ასე შემდეგ. თუმცა ალბათ სხვა საკითხია უკაცრავად გაწყვეტინებთ, ანუ მოქმედი კანონმდებლობის დადგენილი ნორმები, ანუ რამდენად არის მორგებული არა მარტო კომპანიის და მეწარმის ინტერესებზე, არამედ მოსახლეობის და დამსაქმებლის ინტერესებზე მორგებული. დღეს მოქმედი კანონმდებლობა გულისხმობს. ჩვენი კანონმდებლობა გარემოს დაცვის კუთხით არის თარიღდება მე-20 საუკუნით 1999 წლით და საწერს ჩვენი პრეზიდენტი, ძველი ყოფილი პრეზიდენტი ბატონი ედვარდ შევარდნაძე. ცვლილებები შესულია, რა თქმა უნდა, და ეს კანონი აძლევთ მეწარმეებს ხელფეხებით გახსნილი, რომ გააკეთონ ის, რასაც რეალურად ეხლა აკეთებენ. თუმცა ეს კანონიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ესენი შევზღუდოთ გარკვეულწილად. თუმცა აქ შეზღუდვა, ჯარიმა
არაფერს არ ცვლის, აქ მთავარი მოთხოვნა, ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ მეწარმეებმა, რომელსაც დღეს არც ერთ ცინდისი არ გააჩნია და არც ერთი არ გზნობს პასუხისმგებლობას საზოგადოების წინაშე, მე არ ვიძახი მთავრობის საზოგადოების წინაშე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია ამ ქვეყნის 120,000 კაცი, ქალაქი რუსთავი. ჩვენ თავაზობთ მათ ტექნოლოგიას, რომელიც ხელშეუწყობს მათ სამომავლო განვითარებას, ფინანსური კუთხით, იმ პრობლემების კუთხით, რა პრობლემებზე ჩვენ საუბრობთ და ესენი გაიზრდებიან უფრო მალე მიხვდებიან, რომ ეს ტექნოლოგია თუ მათ საწარმოებში შევა, უფრო მეტი უნარიანები გახდებიან მომავალში, უფრო დახვეწავენ მათ ტექნოლოგიებს და გაყიდვების კუთხითაც, წარმოების კუთხითაც, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ისინი შეძლებენ მომავალში უფრო მეტი სიკეთე და ფინანსური შემოსავალი მოუტანონ ქვეყანასაც და მათ შორის თავენ თავსაც. ისინი ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ მიჩვეულები არიან და ის სკოლა აქვთ გავლილი, რომელიც დღესაც რუსთავში რო ჩავიდეთ, გზაში რომ მოვდიოდით, ჩვეულებრივად ბოლავდა ყველანაირი ნორმის დაცვით. მილი უნდა კვამლი უნდა ამოდიოდეს მილიდან და არა საწარმოს ღიობებიდან. და ზუსტად იმ ვიდეოშიც ეს ხდება ღამით, ადამიანები ამას ვერ ხედავენ, რა თქმა უნდა, ყველას ზინავს ეს ვიდეო გადაღებული დაახლოებით 2:30-ზე, დილის 2:30-ზე და ერთ-ერთი ქარხნის წარმომადგენელი გამოდის და გვეუბნება, რომ ეს არის აორთქლებული წყალი, რომელიც გაგრილების შედეგად, ანუ ქარხანა იყენებს გაგრილებისთვის ამ წყალს და მიუთითებს ადამიანებს, რომ ეს არის წყალი. წყალი არ არის, ეს არის არასანქცირებული გაფრქვევა, რომელიც გარემოს დაცვამ შეუძლია ამ მიმართულებითაც დააჯარიმა. ეს მოსაგვარებელი. მინდა კიდევ ერთხელ გამოვაცხადოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი 0347 22 15 92 ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ გარეკოთ და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა გარემოსთან დაკავშირებით დასვათ პირდაპირ ეთერში. ასე რომ მიაქტიურეთ, რაც შეიძლება მეტი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში. ჩვენ ნიკავ საუბრობდით აგრეთვე იმ აქტივობებზეც, რაც თქვენ ამ გავიგუდეს ფორმატში და ფარგლებში განახორციელეთ. თუ შეიძლება რომ მოვიყვეთ, ანუ რა იყო ის პირველი ნაბიჯები, გარდა იმისა, რომ თქვენ ახალგაზრდებმა ხმამაღლა თქვით, რომ თქვენ აღარ მოგწონთ და თქვენ ბინძურდებით, თქვენ ჯანმრთელობას ექნება პირდაპირ საფრთხე და არ გინდათ ასეთ გარემოში, ასეთ მუნიციპალიტეტში ცხოვრება, სადაც კომპანია პირადად გიქმნით ჯანმრთელობის გამო საფრთხეს და პრობლემას. აი რა არის ის, ვთქვათ, რაც თქვენ ამ ჯგუფის და ფარგლებში მოახერხეთ და განახორციელეთ ქალაქ რუსთავში ამჟამად? კი ბატონო, ჩვენ მაყურებელი ყავს ხაზზე უკაცრავად, თუ არ ვწდები, როგორც ჩვენი პროდიუსერი გვატყობინებს, თუ არ უპასუხოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ჩემს კითხვას. საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. გამარჯობა. მადლობა. არ არის ეს რა ძალიან გამოიკვეთეთ, რომ მიხედონ ამ საკითხს უშუალოდ კონკრეტულად ამისთვის შეიქმნა რაღაცა ჯგუფი, რომ მიხედონ ამ საკითხს, რომ ერთადაც სამუდამოდ დალაგებს სისტემა, რომ არის უყურებელი მიუხედავი და არ არის მატარა ისე ფიქრობს რა. არ არის ნამდვილად კი ბატონო. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყურებთ და რომ აქტიურობთ. უპასუხებს მსმენელს თქვენთან ახსენეთ აქტიობა. ერთ-ერთი ჩვენ ჯერ პასუხოთ მსმენელს და შემდეგ ჩემ კითხვას დავუბრუნდეთ. ანუ ერთ-ერთი ჩვენი აქტიობა იყო ზუსტად მან რა მსმენელმა განაცხადა საზოგადოებამ რა თქმა უნდა მეც არ ვიცოდი მეც რუსთაველი ვიყავი და ვარ და ესეთი ამბავი რო ხდებოდა რა თქმა უნდა წარმოდგენა არ მქონდა ამაზე რაღაცა მიმიყვანა აქამდე რაღაცა დაგვანახა ეს პრობლემა
და მივიღეთ გადაწყვეტილება და ზუსტად ის ადამიანები ვინც დღეს ვართ გავიგუდეში ყველა ხედავს ამ პრობლემას და ყველას მიერ გულთან აქ მთავარი პრობლემა არის ის რომ ჩვენ საზოგადოებას უნდა დავანახოთ ის რეალური პრობლემა და ცნობიერება აუმაღლოთ ამ კუთხით და დავეხმაროთ მათ ზოგმა არ იცის ბევრმა არ იცის რუსთაველმა ჯერ კიდევ ბევრმა მარნეულიდან არ იცის გარდაბნიდან არ იცის მაგრამ ნებისმიერი ადამიანი რომელიც ამის შესახებ შეიტყობს ის თავის დღის წესრიგს ცვლის შესაბამისად ამას აღარ მოყვება მანქანიდან სიგარეტის ბიჭოკის გადაგდება, პოლიეთილენის ბოთლის გადაგდება მანქანიდან და ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში როცა ამაზე ვიღაც საუბრობს ხმამაღლა, შენ მე როგორც ადამიანს აღარ გიჩნდება სურვილი გარემო დააბინძურო და დააზიანო. აქედან გამომდინარე ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ საკმაოდ კარგად, რომ ადამიანებს მოუწოდოთ მარტო საწარმოები, რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ადამიანი ყოველდღიურად ძალიან დიდ ზიანს ვაყენებთ გარემოს და ბუნებას, იქ სადაც ცხოვრობთ. ჩვენ სახლს, ანუ ზუსტად ამისთვის გქონდა ჩვენ აქცია, ესეთი ამის პატრონმა რაქნას სკოლიდან წამოვიყვანეთ ქალაქ რუსთავში, სკოლა რეცადან წამოვიყვანეთ ბავშვები. დროშები გავაკეთეთ, სადაც ეწერა ამის პატრონმა რაქნას. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ისეთ გარემოში ცხოვრობთ რომ ამ ნარჩენებს ქუჩაში ვეღარ ვამჩნევთ და შეუმჩნეველია პოლიეთილენის ბოთლის, ხილაც, ლუდის და ქაღალდების ნაგავი რომელიც საყოფა ცხოვრებო ნარჩენების სეპარირება და დახარისხება ეს კიდევ საკმაოდ პრობლემაა რომელსაც ყველა ვაწყდებით. ჩვენ ამ დროშებით მოვნიშნეთ ფერადი დროშები იყო ეს ორგანული მასალა ვიხმარეთ თიხა, ხე და ქაღალდი მოვნიშნეთ რომ ადამიანებს ეს დაინახათ რომ ამის პატრონმა რაქნას მე როცა ნაგავს ვაგდებ ქუჩაში ის ჩემ მეკუთვნის ვისვრი და მესიჯი იყო ზუსტად ის რომ იმის პატრონმა უნდა აიღოს და ეს ნარჩენი ჩააგდოს ნაგვის ურნაში და არ დააბინძუროს გარემო. ჩვენ მათ შორის მუშაობთ ამ მიმართულებით, მაგრამ ძირითადი დაბინძურება რომელიც მოდის ჩვენ ქალაქში მოდის საწარმოებიდან. ჩვენ შევალ სკოლებში გავაკეთებთ ბევრ პრეზენტაციას, ბავშვებში ავამაღლებთ ცნობიერებას. მე ეს ბავშვები წავლენ თავიანთ სახლებში და მშობლებს მოუყვებენ ამის შესახებ და ჩვენ ამით მივიღებთ ყველაზე ჯანსაღ და სუფთა საზოგადოებას. ალბათ გახსნდებით ყველა რომ პირველი რაც არის ეს არის ინფორმირება საზოგადოების და მოსახლეობის რომელიც განაცხადა, იმიტომ რომ საზოგადოებამ არ იცის და როცა რაღაც არ იცის, შესაბამისად რეაგირებაც და რეაქციაც ამ მიმართულებით არ გაქვს. როცა იცი უკვე მერე გადაწყვეტილების მიღებაც შეგიძლია, არჩევანის საშუალებაც გაქვს და უკვე იცი რა მიმართულებით უნდა წახვიდე. დღეს გავიგუდეს Facebook გვერდზე ვინც აქტიურობენ ადამიანები, მაგრამ ძალიან კარგად იციან როგორ უნდა იცხოვრონ, რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ თითოეულმა მათგანმა გარემოს ზიანი არ მიაყენოს. მე ეს ადამიანები ესაუბრებიან თავიანთ მეგობრებს და ესე ვრცელდება ეს ინფორმაცია და ესე უფრო ძლიერდებით მთელი რუსთავი და მე დაუპირისპირდებით ისევ და ისევ საწარმოებს სანამ ეს პრობლემა არ მოგვარდება. იმიტომ რომ იქ ცხოვრება არის საშინელება, საშიში და ყოველდღიურად ჩვენი სიცოცხლე არის რისკის ქვეშ. 2024 წელს ასოცირების ხელშეკრულებას ჩვენ არ ვაპირებთ რომ დაველოდოთ, იმიტომ რომ ეს ეხება ჩვენს უკვე ავალდებულებს ასოცირების ხელშეკრულება ჩვენს ქვეყანას ვთქვათ გარემოზე მიყენებული ზიანის ვთქვათ ნორმები და ის იქნას დაცული. გარდა ამისა მე როგორც ვიცი თქვენ გავიგუდეს ამ გუნდის ირგვლივ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ხართ შეკრებილები. საინტერესოა რაში გეხმარებათ და ხელს გიწყობთ. ის რომ ვთქვათ აქ ხართ როგორც ექიმები, მასწავლებლები, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები. ეს ადამიანები იძლევიან იმ რესურსს, ყველა ჩვენ თითოეულ ადამიანს გვაქვს ჩვენი შეხედულებები გამოცდილებიდან გამომდინარე და ყოველთვის იმ ჩარჩოებში ვცდილობთ რომ დავრჩეთ და არ გადაუხვიოთ ჩვენ ცხოვრებისგან არჩეულ წესს, რაც ვისწავლით ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე. ზუსტად ეს ადამიანები სხვადასხვანაირად ხედავთ არსებულ პრობლემას, მე ვაერთიანებთ ამას და კონსენსუსის შედეგად ვიღებთ გადაწყვეტილებებს, რომელიც ალბათ ხედავთ ჩვენ
ჩვენს სოციალურ ქსელში, გავიგოდეში რა შედეგები მოყვება ამ ყველაფერს. ძალიან დიდი გამოხმაურება, აქტივობა აქვს, ძალიან ბევრ ადამიანს ესმის ამის შესახებ. არიან ისეთებიც, რომლებიც ახლებიან, აკვირდებიან, ყველას აინტერესებს ვინ ვართ, რა მიზანი გვაქვს, როგორანაირად. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის, რომ ჩვენ ისეთ გარემოში ვცხოვრობთ, რომ დღეს ადამიანებს უჭირთ ნდობა გამოუცხადონ რომელიღაც კონკრეტულ დაჯგუფებას, მოძრაობას, აქტივიზმს, იმიტომ რომ ყველაფრის უკან ვიღაც დგას ხოლმე როგორც წესი. და ჩვენ ზუსტად ამ აზროვნებას ვანგრევთ, ზუსტად აქ იჩენს თავს ეს პრობლემა, ვენდო არ ვენდო, ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი სიტყვა, რომელიც არის რომ მოდი და ნახე და იყავი ამის წევრი, ყველა დაინახავს ვინ და როგორ და რანაირად ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ შეზღუდვა არ გაგვაჩნია, ჩვენ თავისუფალი ადამიანები ვართ და ნებისმიერ რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში ახლა კრიმინალს არ ჩავიდენთ და რაც არ უნდა იყოს, მაგას არავინ არ გვაპატიებს. აქედან გამომდინარე, მოვიდნენ, ნახონ, შეამოწმონ და ჩვენი ნდობა მათ მიმართ უფრო აიწევს და უფრო მალე მოგვარდება ეს პრობლემა, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომ გულგრილს ვერ დაგტოვებს. ანუ ყველას ერთნაირად გვეხება. მოდით ერთად ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა შოთა ქველაძემ და ლევლა ხარშილაძემ რუსთავში მოამზადეს, უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს გაიგუდე, რა საქმიანობას ეწევა და რა ხდება, უფრო დეტალები და შემდეგ კვლავ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ ერთად ვნახოთ სიუჟეტი. აქტიური მოქალაქეები, რომლებმაც რუსთავში საკუთარი სახსრებით ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ინდიკატორი ააწყვეს. მათი ერთადერთი და მთავარი მიზანი ეკოლოგიის გაუმჯობესება და მასზე ზრუნვა. იდგა ბათუმის ქუჩაზე რაღაც ჯიხური და ზუსტად 10 წუთი მუშაობდა და ამან გამოიწვია რაღაცა დაბნეულობა, როგორ შეიძლება ჰაერი იზომებოდეს 10 წუთით. გავარკვიეთ მე რუსთავში რა ხდებოდა, ცოტა შეგვეშინდა. ჩვენი სახსრებით ავაწყეთ მოწყობილობა, რომელიც ჰაერზომავდა. აქამდე რუსთავში არ იდგა ეს. და რომ გავზომეთ, იყო აბსოლუტურად შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ სხვა რაღაც ეწერა ქაღალდზე, ოფიციალურ ქაღალდზე და სხვა რაღაც საჩვენებდა ეს. და მე აქტიურად მუნიციპალიტეტთან ჩართულობაში მე გამოცხადა უცებ ტენდერი და დააყენეს ეს ჯიხური, თორე შეიძლება დღემდე არ ყოფილიყო აქ. ქალაქ მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე ჰაერის ხარისხის გაზომვის შედეგად დგინდება, რომ კონკრეტულ ტერიტორიაზე ჰაერის დაბინძურება არ არის და კრიტიკული მაჩვენებელი ჰაერის შემცველობაში არ შეინიშნება. აღსანიშნავია, რომ აზოტის შემცველობა 14,37 მიკროგრამს მეტრ კუბზე შეადგენს, რაც ჰაერის ხარისხის ინდექსზე მიგვანიშნებს, რომ ძალიან კარგია, ხოლო აზონის შემცველობა 157,41 მიკროგრამს მეტრ კუბზე შეადგენს. ინდექსის მიხედვით კრიტიკული არ არის და ეს აზონის ჰაერში შემცველობის საშუალო მაჩვენებელია. წარმოუდგენელი იყო ყველასთვის ბრძოლა ქარხნებთან, იმიტომ რომ ბევრს არ ჯეროდა, რომ აქამდე მოვიდოდით. დღეს ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად ვართ. პერიოდში გაგვეწელა, ძალიან გაგვეწელა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც იყო დასაკითხი და სასწაული, ჩვენ აბსოლუტურად ჭიშველი ხელებით ვიყავით, წარმოდგენა არ ქონდა არც ერთ ჩვენთანგას მეტალურგია რა იყო. და დღეს ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტი ვიცით, ვიდრე გასულ წელს ვიცოდით და არ შევარჩენთ ამ მეწარმეებს მსგავს ქმედებას, ყველა ვალს გადავახტევინებთ, რაც საზოგადოების წინაშე დაუშვა აქამდე და ალბათ დაუშვებს ხვალაც, სანამ ეს ყველაფერი მოგვარდება. აღსანიშნავია, რომ რუსთავიდან აქტიური მოქალაქეები მასშტაბურ აქციებს სხვადასხვა ქალაქებში მართავენ. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, სოციალური პროექტის ფარგლებში გავიგუდეთ, თქვენ შეიძინეთ სენსორი, რომელიც მტვრის მყარ ნაწილაკებს ზომავს. უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, რაში გეხმარებათ აღნიშნული სენსორი, რა დანიშნულება აქვს და რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც თქვენ ეს სენსორი შეიძინეთ და რუსთავში დაამონტაჟეთ. კი ბატონო, გარემოს დაცვის ჯიხური, რომელიც ქალაქ რუსთავში დგას ბათუმის ქუჩაზე, ის პასუხისმგებელია გაზომოს 6 კომპონენტი. 6 კომპონენტი
ჩვენ ქალაქში საკმარისი არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საწარმოებიდან სხვადასხვა ტიპის დაბინძურება მოდის, რომელიც არ ჩანს და ადამიანის ჯანმრთელობაზე ეს რა თქმა უნდა მოქმედებს და პირველი ეტაპი და პროექტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო შეგვეძინა სენსორი. ეს სენსორი არის რუმინელების მიერ წარმოებული კომპანია, რომლებსაც აქვთ open source ტექნოლოგია, ანუ ჩვენ ვერ ვერევით ამ სენსორში, ვერ ვცვლით მონაცემებს, ჩვენ ვაყენებთ ამ სენსორს და ეს მონაცემები იგზავნება საიტზე, რომელიც რუმინელების მიერ არის აწყობილი, იმათ რა თქმა უნდა არ აქვთ არანაირი ინტერესი, იმათ მხოლოდ მარკეტინგული ინტერესი აქვს, რომ გაყიდონ თავიანთი პროდუქცია და ჩვენ გავიგეთ მყარი ნაწილაკების რეალური დაბინძურება დავით გარეჯის ქუჩაზე. ნუ ეხლა დავით გარეჯის ქუჩაზე დგას ეს სენსორი. იმისთვის რომ პრობლემა არ ყოფილიყო და კითხვები არ გაჩენილიყო საზოგადოებიდან, გარემოს დაცვიდან, მუნიციპალიტეტიდან რამდენად შეიძლება ვენდოთ ამ სენსორს. აი როგორც ვიცით, თქვა გარემოს დაცვის ზემოქმედების შესახებ, ანუ აღნიშნული ან მსგავსი სენსორი დგას უკვე. აი რამდენად არის თქვა ანალოგი მონაცემები, შედეგები ამდენ არის ერთნაირი და არის თუ არა სანდო ამ სენსორის მიერ იმ შედეგზე თქვა მოსახლეობის ნდობა გამყარებული. ყველა სენსორს აქ წარმოებლის მიერ დადგენილი ვადა, რამდენი ხანი უნდა იმუშაოს ამ სენსორმა, არის იაფფასიანი, არის საშუალოფასიანი და არის მაღალფასიანი. ამ შემთხვევაში ჩვენ ავდექით და ეს სენსორი, რომელიც ვიყიდეთ, შევიძინეთ, დავდგით გარემოს დაცვის ჯიხურთან დაახლოებით 5 მეტრში და 3 საათის განმავლობაში ვახდენდით დაკვირვებას და მოხდა ისე, რომ ანალოგიური შედეგი დაიდო, რამოდენიმე 3-4 მიკროგრამში იყო განსხვავება. ამიტომ ჩვენ დავუწმუნდით, რომ ამ სენსორის ნდობა შეიძლება და სხვა ლოკაციაზე გავზომავთ. მომხმარებელი, ვინც მოითხოვს ადამიანი, იმასთან გავზომავთ, იმის უბანში მივიტანთ და გავზომავთ. უბრალოდ ამისთვის საჭიროა მობილური სატენის სიმძლავრე, ელექტროენერგიას გულისხმობ და ინტერნეტი. დიდ ელექტროენერგიას არ მოიხმარს და ვისაც სურვილი ექნება, მივუტანთ იმის უბანში და გავუზომავთ, რომ იცოდეს ადამიანმა, მაგალითად რუსთავში, მე-11 მიკრორაიონში, მე-12-ში, ან კოსტავაზე, ნებისმიერ ადგილას, ვინც მოუნდება, შეგვიძლია ესე ავათხოვოთ დროებით და გავზომოთ აერი მათ უბანში. საინტერესოა, რას თქვენ მაგ სენსორით უკვე ასე ვთქვათ, ზომავთ ჰაერს რუსთავში სხვადასხვა ქუჩაზე. უკვე რა პერიოდი არის მას შემდეგ გასული და მონაცემები როგორია, ანუ რომელი უბანი, რომელი ქუჩა ითვლება ყველაზე მეტად დაბინძურების თვალსაზრისით, ყველაზე მეტად რომელია დაბინძურებული, მოდით ასე ვთქვათ. მთლიანი რუსთავია დაბინძურებული, მე ვერ გამოვყოფთი ამას და ეს დაბინძურება ქარის მიმართულებაზეა დამოკიდებული, როგორც სხვა ადამიანები გეუბნებიან ამას. რა თქმა უნდა, რუსთავი იყო ის პროექტი, რომ აქ აშენებული იყო საწარმოები და დაგეგმარება როცა ხდებოდა ამ ქალაქის ჩატარდა კვლევა და ქარი მიდიოდა აზერბაიჯანის მიმართულებით, ანუ აღმოსავლეთის მიმართულებით. დღეს ყველაფერი შეცვლილია, თბილისიდან ვეღარ მოდის ის და ჰაერი, ჯუნგლები ააშენეს. ნუ ბევრი მიზეზი აქვს ამ ყველაფერს, კლიმატი შეიცვალა, გარემო შეიცვალა. თუ ადრე იქით უბერავდა, ეხლა პირიქით იქიდან აღმოსავლეთიდან უბერავს დასავლეთით ქარი, მაგრამ ამას ქარის მიმართულების მნიშვნელობა იმდენად არ აქვს, რამდენადაც ჩვენ როცა შემოვდივართ გარდამის მუნიციპალიტეტიდან, ანუ ლილოს მხრიდან გარდამის მუნიციპალიტეტს ეკუთვნის. მან რამოდენიმე საწარმოო კიდევ. ანუ მეტალურგიულიც, გაჯის საწარმოებია, არის ასევე ცემენტის საწარმოებიც. ის ქარი, რომ მოდის უკვე დასავლეთიდან, რუსთავში შემოაქვს, ხო ეს შემოაქვს ახალ რუსთავში. აქედან შემოდის ძველ რუსთავში. ანუ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს რუსთაველისთვის ქარი საიდან უბერავს. მაგრამ როცა პირიქით ხდება და აღმოსავლეთიდან უბერავს ქარი, ეს მთელი დაგროვილი ნაგავი, რომელიც საბანის სახით რუსთავის თავზეა, მიემართება დედაქალაქისკენ, მცხეთისკენ და ეს იმდენად მძიმე ნაწილაკებია, რომ ადვილად გადაადგილდება, ქარს შეუძლია ეს გადაიტანოს კილომეტრობით და მარტო რუსთავი არ არის დაბინძურებული მაგ კუთხით. უბრალოდ ეს არის კერა და პირველი ძირითადი დარტყმა მოდის ქალაქ რუსთავზე. ანუ აქედან იწყება ეს ყველაფერი და მე ვრცელდება მთელ რეგიონში, ქვემო ქართლში და შედის
მე შიდა ქართლშიც კიდევ. დიახ, როგორც სიუჟეტში იყო, ანუ გარემოზე მიყენებული ზიანი, თქვათ, ტურის მყარი ნაწილების, თქვათ, დაბინძურების ხარისხი და მონაცემები ჩვენ სიუჟეტში ქონდა წარმოდგენილი უშუალოდ მარნეულს რაც ეხება. საინტერესოა, რამდენად შესაძლებელია, ან რა უნდა გაკეთდეს იმ შემთხვევაში, რომ მოსახლეობა მარნეულში მოითხოვოს, თქვათ, თქვენი მსგავსი სენსორით ჰაერის დაბინძურების შემოწმება, დიაგნოსტიკა. აი რა, რამდენად შესაძლებელია ეს მოხდეს მარნეულის მუნიციპალიტეტზე? მარნეულის მუნიციპალიტეტი თუ დაინტერესდება ამ საკითხით, რა თქმა უნდა, შეუძლია მოგმართოს, გაუწევთ კონსულტაციებს, იმიტომ რომ ეს კომპანია, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ, არ არის რუმინულზე, ჩვენ ვნახეთ კიდევ ესპანური კომპანია, რომელიც საკმაოდ ძლიერი კომპანია დღევანდელ მსოფლიო ბაზარზე, ტექნოლოგიურად, მათ ყავთ 10,000 დეველოპერი მსოფლიოს მასშტაბით და 100 ქვეყანაში არიან გასულები, მათი მომხმარებლები არიან NASA, Ericsson და ისეთ დიდი კომპანიები, რომელიც საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, მათ შორის აქვთ კომუნიკაცია უნივერსიტეტებთან, კემბრიჯის უნივერსიტეტებთან და ეს სია ძალიან გრძელია, არ დავიწყებ ახლა ჩამოთვლას, ამიტომ ჩვენ ნდობა გამოუცხადეთ ამ კომპანიას და მივხვდით, რომ NASA არ წაიყვანდა ეს დილეტანტებს. აქედან გამომდინარე, ეს პროექტი, რომელიც ამ ადამიანებმა და ჯგუფმა გააკეთეს, არ ეხება მარტო გარემოს დაცვას, ეს ეხება ასევე სოფლის მეურნეობას, ეს ეხება ასევე ქალაქებს, ანუ smart city. და დაბინძურების კერებზე, ალბათ როგორც ბუნებრივი გზით, მუნიციპალიტეტს ასევე, თქვათ, ანთროპოგენული გზით შეიძლება მოხდეს, თქვათ, ჰაერის დაბინძურება და სწორედ ამიტომ ანუ არ აქვს მნიშვნელობა, თქვათ, ეს დაბინძურება როგორ მოხდება ამ რა თქმა უნდა, ეს გაზვა უფრო ზუსტი მონაცემებით. ეს უნდა გაიზომოს, რა თქმა უნდა შეიქმნას სტატისტიკა იყოს, ჯერ უნდა ვნახოთ რასთან გვაქვს საქმე, რომ მე დავიწყოთ იმასთან ბრძოლა, ანუ იმ პრობლემის მოგვარება. აი მაგალითად ჩვენ რუსთავზე ვისაუბრებ და ეს საინტერესოა, ვიდრე რუსთავზე გადავიდოდით, ფინანსური თვალსაზრისით, ანუ რა შეიძლება დაუჯდეს მარნეულის მუნიციპალიტეტს მსგავსი ჩიხურის, თქვათ, მარნეულში განთავსება? ჩვენ უნდა შევისწავლოთ მარნეულში რა ხდება რეალურად, რა ტიპის დაბინძურებებია, ანუ გარემოს დაცვას ალბათ ექნება ჯარიმა დაწერილი ცეცხლზე, გამონაბოლქზე, ეს კვლევის საგანია. სასოფლო-სამეურნეო აქტიურობების შედეგად. აქ სათბურებიც მოვდიოდი დავინახე და აქედან გამომდინარე, რა გვინდა ჩვენ, ანუ ყველა ქალაქს ჭირდება სხვადასხვა ტიპის სენსორი, ყველა ქალაქს, იმიტომ რომ სადღაც არ არის აზოტის დიოქსიდი, სადღაც ქარხანა არ არის, სადღაც სათბურია, აქედან გამომდინარე ხო ბოლნიზე ვისაუბრებთ, არის თქვათ იქ მადნის წარმოება, ოქროს, ეს უნდა შევარჩიოთ, სათბურები, სოფლის მეურნეობა, წყვა. ფას ესე ვერ ვიტყვით პირდაპირ, იმიტომ რომ ყველა სენსორი პასუხისმგებელი სხვადასხვა დაბინძურებაზე. აქედან გამომდინარე, როცა გვეცოდინება რისი გაზომვა გინდა, შესაბამისად გავზომოთ. ანუ კონკრეტულად უნდა ვიცოდეთ მინიმალური ფასი არის 3,500 евро, როგორც მახსოვს და მაქსიმალური 7,000 евро. ამ სენსორს ჭირდება მოვლა, პატრონობა და მე ცვლა ამ პატარ-პატარა სენსორების, რომელიც თავს ამოწურავს. აქედან გამომდინარე, მარნეულის მუნიციპალიტეტს ექნება საბუთი და დასკვნა თუ რა ხდება მის ქალაქში და შესაბამისად ბიუჯეტსაც მომავალი წლისთვის დაგიმოვს, ისე რომ ეს პრობლემა მოუხსნას მოქალაქეებს. ასევე გარდა მუნიციპალიტეტს შეუძლია მარნეულის, რომ წყალი გაზომოს, ანუ რა სვავთ, როგორ სვავთ, მდინარეები, საირიგაციო სისტემა. მხრიდან სასმელწყალთან დაკავშირებით მარნეულის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში, რომ თქვათ, არ არის სასმელად ხარისხიანი წყალი. და ხშირად თქვათ ჭირდება იგივე სოფლის მეურნეობის სამსახურის თქვათ ექსპერტიზა წყლის რამდენად ხარისხიანია, ვარგისიანია თუ არა სასმელად, ანუ ამ სენსორს შეუძლია აღნიშნული პრობლემის მოგვარება. ჩვენ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ პირდაპირ ნდობას უცხადებთ სენსორს და არა რომელიმე კონკრეტულ ადამიანს, იმიტომ რომ ეს პროექტი, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, შეიძლება აბსოლუტურად სხვა შედეგი დადოს და ის, რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით აქამდე, აღმოჩნდეს ტყუილი ან პირიქით მართალი. აქედან გამომდინარე, აქ ჩარევა არ ხდება. ჩვენ გვაქვს გონივრული ეჭვი, რომ შესაძლებელია ეს. შეიძლება არ აკეთებს ამას გარემოს დაცვა, მაგრამ ჩვენ საიტიდან, air.gov-დან მონაცემებს ვიღებთ ყოველ 1 საათში. ანუ
12 საათი რო ხდება 13 საათზე და 10 წუთზე უკვე ისახება ის მონაცემები, რაც 1 საათის განმავლობაში დაფიქსირდა. აქედან გამომდინარე 8 ჯიხური დგას მსგავსი. შესაძლებელია, ძალიან მარტივია ეს ინფორმაცია ისახება პირდაპირ საიტზე. ეს ინფორმაცია შეიძლება იცვლებოდეს და ანუ მოსახლეობა არ იყოს ინფორმირებული. ამიტომ შევამოწმეთ ჩვენ, რომ სენსორი წავიღეთ რა ხდებოდა რეალურად. ეს იმ მომენტში შეიძლება არაფერი, მაგრამ სხვა დროს შეიძლება შეცვალონ. მე ვერ დავუდანაშაულებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთი რაღაც მე არ დამინახავს, არ მიგრძნია და არ გადამიმოწმებია. ამიტომ ეს სენსორი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, იქ ადამიანის ჩარევა უბრალოდ ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ პირდაპირ ვიღებთ ინფორმაციას და ეს იქნება ლაივ რეჟიმში, დაინახავს მოსახლეობას, დაინახავს საწარმოც, დაინახავს მუნიციპალიტეტის და დაინახავს გარემოს დაცვაც. 24/7-ზე მონიტორინგი გვექნება ამ ყველაფერთან. საინტერესოა რა შეიცვალა მას შემდეგ რუსთავის მუნიციპალიტეტში, რაც თქვენ აღნიშნული სენსორები განათავსეთ და თვითონ ან მოსახლეობის მიერ ზოგადად ცვლილება რა იყო, რა შედეგი მოგცათ ამ ყველაფერმა? რა თქმა უნდა, დაინტერესება იყო ამ ყველაფერთან, გამოხმაურებაც ჰქონდა საკმაოდ და ადამიანებმა უფრო მეტად მოინდომეს ჩართულობა ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ წარვადგინეთ პროექტი, ჩვენ პრეზენტაცია ჰქონდა ჩვენ აქტივისტებთან, რომლებსაც ვესაუბრეთ, იქ იყვნენ ახალი ამ პრეზენტაციის შესახებ, როგორც ვიცით, ჩვენ გვაქვს საშუალება, ჩვენ მაყურებელს შევთავაზოთ აღნიშნული პრეზენტაცია ასევე პირდაპირ ეთერში. ჩვენ ორი პრეზენტაცია ჰქონდა, გეტყვით, ერთი იყო, რომ თვენახევრის წინ დაახლოებით ჩვენ შევხვდით ჩვენ აქტივისტებს, იმ ადამიანებს, ვისაც Facebook-იდან ვიცნობდით, მხოლოდ და მხოლოდ აქ იყვნენ ახალი ადამიანებიც, ახალი აქტივისტებიც, ძველი აქტივისტებიც და ესე რა ვთქვათ, ერთწლიანი ჩვენი საქმიანობის შესახებ ჩაობარეთ ანგარიში, რა გავაკეთეთ, ვინ ვიყავით, საიდან მოვდივართ, ზოგმა ეს ყველაფერი იცოდა, ზოგმა მაშინ გაიგო და ასევე წავიდნენ პრეზენტაცია, ანუ სამომავლო გეგმა, რა გვინდა რომ გავაკეთოთ. ჩვენ მინდა რომ გავაკეთოთ, შევიძინოთ მარშრუტკა, ეს ეგრეთ წოდებული, რომელიც იქნება ელექტროენერგიაზე და არ ექნება დიზელის ძრავი. ანუ გამონაბოლქვის გარეშე, კი ბატონო. ემისიები არ ექნება ამას, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ თითი გამოიშვიროს და ეს ყველაფერი არ მოხდეს. ექნება გავაფრთხილდეთ გარემოს და ანუ არ დავაბინძუროთ. ესეც ერთგვარი მესიჯია, რომ ჩვენ ტექნოლოგიურ ხანაში ვცხოვრობთ და საწარმოო ხანა და მსგავს ტიპის ტექნოლოგიები წარსულს ბარდება. ამიტომ ჩვენ საზოგადოებას უნდა ვანახოთ, რომ არსებობს ალტერნატივა, უკეთესი მომავალი და უკეთესი თაობა უნდა გავზარდოთ. აქედან გამომდინარე ამ ეგრეთ წოდებულ მარშრუტკას დავუყენებთ ამ სენსორს, მონიტორები გვინდა დავკიდოთ, იქ რომ ნებისმიერ უბანში, ქალაქშიც გავჩერდებით, იქაურ მოსახლეობას ეცოდინება კონკრეტულ ლოკაციაზე, როგორი ჰაერია, გაიგებს, გავიგუდე რა არის და ვინ არიან ამ სოციალური პროექტის უკან ადამიანები და ჩვენ ამ მანქანით მოვივლით მთელ საქართველოს და მთელ საქართველოში გავზრუნავთ ჰაერს. რამდენად შესაძლებელია აღნიშნულმა სენსორმა რადიაციული ფონი გაზომოს, ვთქვათ, რადიაციულ ფონს ეს სენსორი რადიაციულ ფონს ეს სენსორი ვერ ზომავს, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, მაგრამ არსებობს რადიაციული ფონის მზომის სენსორებიც. რა თქმა უნდა, ეს დროის ამბავია, ფინანსების ამბავია და ადამიანური რესურსის ამბავია. რაც უფრო მეტი ადამიანები იქნებით, უფრო მალე მოუგვარებთ. ანუ ეს ალბათ გაცილებით ძვირი იქნება, რადგან რადიაცია. ძვირი პროექტია და ჩვენი თითოეული ადამიანის სიცოცხლეც ძვირფასია და იმაზე ძვირფასია, ვიდრე რომელიმე თანხა, რომელიმე ქვეყნის ბიუჯეტი და აქედან გამომდინარე ეს აქტივობა ზუსტად ხაერი რომ სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ. საინტერესოა, როგორ შეგვიძლია შევამციროთ ჩვენ ჰაერის დაბინძურება და მინიმუმამდე დავუყანოთ ეს რისკები. ამაზე ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვიფიქრია და გვიმსჯელია, თუმცა ჩვენ სხვა დღის წესრიგი გვაქვს. მაგალითად რუსთავის მუნიციპალიტეტს შეუძლია საერთოდ ამოიღოს ხმარებიდან დიზელის ძრავიანი მუნიციპალური ტრანსპორტი. ჩვენ რუსთავში გქონდა ტროლეიბუსი, რომელიც აღარ გვაქვს. ყველაზე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი იყო. და რუსთავი არის 7 კილომეტრიანი ქალაქი.
მე საერთოდ არ ვთვლი, რომ მანქანით გადაადგილება თუ ან ტაქსი არ ყავს, ან ბევრს არ მოძრაობ, დისტრიბუტორი არ ყავს, რუსთავში საერთოდ მანქანა არ უნდა ყავდეს ადამიანს და პირიქით ეს ველოსიპედით შეიძლება იმოძრაოს ადამიანმა, იმიტომ რომ ველოსიპედით 15 წუთში ხარ ერთი თავიდან ბოლოში გასული. ამიტომ აქედან ამ ეტაპზე რომ მივალთ უკვე რეალური შედეგი იქნება დადებული და ჩავთვლით რომ რაღაც გავაკეთეთ. მოდით რომ დავუბრუნდეთ იმ პრეზენტაციას, რაც თქვენი საქმიანობის შედეგებზე იყო ორიენტირებული და ვისაუბროთ მე ჩვენს პროდიუსერს ვთხოვ თუ შესაძლებელია ამ პრეზენტაციის ამსახველი ფოტომასალა ჩვენ მაყურებელმაც რომ ნახოს, ანუ რა პრეზენტაციაზეა საუბარი, რა იყო ის საქმიანობა, რაც თვითონ ამ ჯგუფის წევრებმა სოციალური პროექტის ფარგლებში გავიგუდე განახორციელეს. ეს პროექტი წარუდგინეთ ჩვენ გარემოს დაცვას, ანუ ეს არის ზოგადი პრეზენტაცია, ეს არის კომპანიები, პარტნიორები და ეკოსისტემა, ძალიან ცნობილი კომპანიები ხარ, რომელსაც კადრში ვხედავთ, ესენი არიან ლიბელიუმის პარტნიორები. ძალიან ბევრი ცნობილი კომპანია არის, აქ არის ეკოსისტემა და საუბარია, ანუ 5 ეტაპად შედგება, ანუ რა სისტემით მუშაობენ ესენი, ეს არის ღრუბლოვანი სისტემა, რომელიც ეს ინფორმაცია მთლიანად ღრუბელზე, ანუ cloud-ზე ინახება, ეს არის დაცული სერვერი, შემდეგ არის ქსელი, რა ქსელს მიყვება ეს როგორია ეს ქსელი დაცული არ არის დაცული და აბსოლუტურად ყველა ტექნოლოგია და ყველა ეტაპი გაწერილია ამ ამბავში, რომ სანდოს იწევს ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაში, როგორც წეგან თქვი, საუბრობდი წინა სლაიდზე, შემდეგი თუ შეიძლება ეს NASA, Intel, თუ ხედავთ კარჩი 3M, IBM, Philips, Siemens, ესენი არიან მათი მომხმარებლები. ასოც ქვეყანაშიო სოფლიოს ასაც ქვეყანაში არიან გასულები. ნუ რა თქმა უნდა NASA ჰაერის დაბინძურების კუთხით შეიძლება არ იყენებდეს ეს ძალიან დიდი კომპანია ლიბელიუმი და ბევრი მიმართულება გააჩნია, მაგრამ შესაძლებელია სადღაც ეზოში იყენებდეს ამას. ნუ ეს მოსაძიებელი ინფორმაცია ვოლოდ მათ შორის ხედავთ, საკმაოდ ესეთი კომპანიებია, რომელიც ნდობას იწვევს ადამიანში და საკმაოდ გამოცდილი ისტორია გააჩნიათ თითოეულ კომპანიას. ეს არის სერტიფიკატები, რომელიც ამ კომპანიას გააჩნია ევროპისთვის და ამერიკისთვის, აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს აბსოლუტურად. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. და ესენი არის სენსორები. ეს ტიპის სენსორები აქვს, ერთი არის მაგალითად სოფლის მეურნეობისთვის, მეორე არის ჰაერის მზომი, მესამე არის წყალი, მეოთხე არის ტყის მასები, რომლებიც იწვის შეტყობინებას იძლევა. კი. ჭირდება კონკრეტული სენსორი. ხო, ანუ ეს მოთხოვნა გამომდინარე მუნიციპალიტეტს, რეგიონს, დაბას, ხო, რა ჭირდება, ანუ ამაზე საუბარი. აი მაგალითად სვანეთში ახლა იყო ხანძარი და რაჭაში მათ შორის, ხო? ჩვენ ვიცით, რომ გარემოს დაცვის ამსახური ამას ძალიან მალე იგებს, თუმცა ამ სენსორს უფრო მალე შეუძლია გააგებინოს ადამიანს, აი დაწყების პროცესი, რომ საფრთხე არის, ხო, რა თქმა უნდა. და ეს იძლევა პირდაპირ შეტყობინებას და პირდაპირ გარემოს დაცვის სპეციალისტს მის შეტყობინება, რომ ამ ლოკაციაზე არის ხანძარი და გავა და უფრო მალე მოგვარდება ჩემი აზრით პრობლემა. მათ შორის არის ხმის დაბინძურება, რომელიც ქალაქებში ძალიან ბევრმა ქვეყანამ ჩაატარა კვლევა, რომ ხმის დაბინძურებით ფსიქურ აშლილობამდე მიდიან ადამიანები და ეს უნდა იყოს განსაზღვრული 20-40 დეციბელამდე, რომ ადამიანები მშვიდ გარემოში მუშაობდნენ, იმიტომ რომ ის სტრესულია ჩვენი ყოველდღიურობა. ამათ აქვთ ესე 12 მოდელი და 150-ზე მეტი სენსორი, რომელიც უზრუნველყოფს სხვადასხვა ჰაერი, წყალი, ხმა, მინდი და ასე შემდეგ. ეს არის ეკოსისტემა, აი როგორ ხდება ინფორმაციის მოგროვება და შეგროვება ამ სენსორიდან, რა ეტაპებს გადის ეს სენსორიდან დაწყებული, აი კომპიუტერი, სადაც ინახება ეს ინფორმაცია საბოლოოდ. ანუ ამაზე წვდომა არ ექნება არავის და ვერ ჩაერება ვერავინ. ეს არის დაახლოებით რუსთავი, როგორც წარმოგვიდგენია ჩვენ.
ამ პროექტის ფარგლებში ხომ მუშაობთ, გვაქვს კომუნიკაცია კონკრეტულად ამ კომპანიასთან, გავდივართ ტექნიკურ დეტალებს და ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროში გვექნება კიდევ ერთი შეხვედრა, დეტალურს გავუკეთებთ, მოთხოვნა იყო იქიდან აინტერესებდეთ რაღაც დეტალები და წარუდგენთ სხვა ახალ პრეზენტაციას. ეს მოეწონათ, ძალიან მოეწონათ და დაფიქრდნენ ამ ყველაფერზე. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეს არის სენსორი, ეს გამოიყურება დაახლოებით. ეს არის ჰაერის სენსორი, ეს ინგლისურად წერია, ეხა ძალიან 22 დასახელება რა ზომავს. როცა გარემოს დაცვას დღეს 8 სენსორი უყენია საქართველოს მასშტაბით და ზომავს 6 კომპონენტს. და ეს 6 კომპონენტსაც ზომავს და დამატებით კიდე 18. ეს არის წყლის სენსორი. და ეს არის ხმის სენსორი. ჩვენც გვჭირდება რუსთავში, იმიტომ რომ ქარხნები ძალიან ხმაურობენ. საინტერესოა, როდესაც ეს პრეზენტაცია ქონდა და როგორც თქვენ თქვით, გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარუდგინეთ. ხომ არ იყოს საუბარი, ან ხომ არ უნდა გახდეს სავალდებულო აღნიშნული სენსორის ან მსგავსი დანადგარების გამოყენება კომპანიებისთვის. ვალდებულება ხომ არ უნდა იყოს იმისათვის, რომ შემცირდეს გარემოზე მიყენებული ზიანის მინიმუმამდე რისკების შემცირება. თუმცა ვიდრე მიპასუხებთ მაყურებელი ყავს ხაზზე, მოდით ვუპასუხოთ და შემდეგ დავბრუნდეთ. საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. დიახ. მადლობა. მადლობა გაიხარეთ, მიცოცხლე. ძალიან დიდი მადლობა. კითხვა დასვით. კითხვა ხო არ გაქვთ? მადლობა, დაგვემშვიდობა, ანუ მადლობისთვის დაპირეკა მხოლოდ მაყურებელმა. თუმცა საინტერესო იყო რაიმე შენიშვნა აკუთხე, ანუ თქვათ რას ფიქრობს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. და კიდევ ერთხელ სტუდიის ნომერი გამოვაცხადო 0317221592 ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში, ასე რომ მიაქტიურეთ. ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ მარნეული ტივის Facebook გვერდზე, ასე რომ რაც შეიძლება მეტი კითხვა მოგწერეთ. იმედია მაყურებელს ვუპასუხებდით, ჩვენ საუბრობთ, ანუ ხომ არ უნდა გახდეს აღნიშნული სენსორის გამოყენება ვალდებულება კომპანიებისთვის, რათა შემცირდეს გარემოზე მიყენებული ზიანის მინიმუმამდე შემცირების რისკები. მსგავს ტიპის სენსორი შეუძლია ნებისმიერ მეწარმემ შეიძინოს თავის თანამშრომლებისთვის, იმიტომ რომ თითოეული საწარმოო მოგეხსენებათ არის ჰექტრობით ზოგი აშენებული, ზოგი პატარა საწარმოო, მაგრამ თუ მეწარმეს უნდა რომ თავისი დასაქმებული ადამიანი ნორმალურ პირობებში ამუშაოს, საწარმოოდან დაწყებული ბოლო ღობემ დამთავრებული, მას აქვს შესაძლებლობა რომ იყიდოს. დღეს შეუძლია ეს ყველაფერი. თუმცა გარემოს დაცვა ამ მიმართულებით, ამ სენსორებით ვერ დაავალდებულებს, რა თქმა უნდა, გარემოს დაცვა შეუძლია ავალდებულება, რომელსაც არის მუშაობა და ჩვენ მათ შორის ეგ პრეზენტაციას უნდა წარუდგინოთ. თვითონ უშუალოდ მილში დგება სენსორი და ეს იგივე გაფრქვევები რაც აქვს კონკრეტულად საწარმოს, იმ კონკრეტულ სენსორებზე იგება ეს ყველაფერი და აქ გაზომა მოხდება გაფრქვევის სიჩქარეზე, რაოდენობაზე, დაბინძურებაზე და ესეც მათ შორის უნდა იყოს ღია ტექნოლოგია, სადაც ჩარევის საშუალება არ ექნება მეწარმეს და გარემოს დაცვას. ხო, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ღია და ყველა უნდა უყურებდეს ამას. როცა მეწარმე ამ ყველაფერს ეკრანზე ხედავს, რომელიც ონლაინ არის და ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ ნახოს მეტალურგიაში რა ხდება, აზოტში, ჯეოსტილში რა ხდება, თუ დაფიქსირდება, გადაჭარბება, უკვე გარემოს დაცვის სპეციალისტს საერთოდ აღარ წავა ადგილზე, ეს გამოიწვევს ეკონომიას, ბუნებრივია მანქანით აღარ გადაადგილდება და არ დააბინძურებს სპეციალისტიც გარემოს და პირდაპირ ელექტრონულად გამოუწევს ჯარიმას. და რა თქმა უნდა, მეწარმეს, რომელიც ამას უყურებს, რომ უნდა გადააჭარბოს გამონავალს, არ გადააჭარბებს, ხო?
და ეს აი ზუსტად ტექნოლოგია შეუძლია მოუტანოს სიკეთე საზოგადოებასაც, მათ შორის მეწარმეებსაც. ეს ყველაფერი არის ენერგოეფექტური, ასევე არის ფილტრები, რომელზეც ჩვენც მუშაობთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებს ეს საკითხი, რა ფილტრები უყენია კონკრეტულ საწარმოს და არსებობს თუ არა ბაზარზე უფრო ენერგოეფექტური ფილტრები, რომელიც მეწარმეს გაუადვილებს მუშაობას გრძელ ვადაში და მათ შორის ეკონომიას გაუკეთებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მსგავსი ტიპის ტექნოლოგიები მომავალში დასანერგია აუცილებლად და გარემოს დაცვამ მილის ჩაყენებით უნდა მოსთხოვოს მეწარმეებს, ეს უნდა ჩაიდოს აუცილებლად კანონში, რომ ეს უნდა შეიძინოს მეწარმემ. იმიტომ რომ თავიდან როცა ბიზნესს აკეთებენ და იწყებენ, თავიდანვე უნდა ქონდეთ გათვალისწინებული ეს ხარჯი, იმიტომ რომ ისინი არიან ორიენტირებული მოგებაზე. ჯეროსტილი გადის ძალიან დიდ მოგებაზე, ძალიან დიდი ფული შეაქვს ბიუჯეტში და ჩვენ არ ვითხოვთ არც ერთი საწარმოს დახურვა გაუქმებას. პირიქით, ჩვენ გვინდა რომ მათ ტექნოლოგიურად დავეხმაროთ, რომელიც აღარ გამოიწვევს ჰაერის დაბინძურებას და სამომავლოდ ისინი უფრო მეტ შემოსავალს მიიღებენ ტექნოლოგიების ხარჯზე, ვიდრე იღებენ ეხლა. ამაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ მიმართულებით დავარწმუნოთ და ის პროექტი, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ეს მოხდეს. იმიტომ რომ ეს გამოიწვევს უფრო მეტი ადამიანის დასაქმებას, უფრო ჯანსაღ გარემოს და უფრო მეტ შემოსავალს. წარმოიდგინეთ, რაზეა საუბარი. ჩვენ ვეუბნებით ამათ, რომ ჩვენ შეგვიძლია მოგიტანოთ უფრო მეტი სიკეთე და ფინანსური შემოსავალი და ესენი გვეუბნებიან უარს. გონიათ, რომ ვებრძვით. როგორ ფიქრობთ, მიზეზი რა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჰაერის დაბინძურება შეიძლება გამოიწვიოს ნებისმიერმა საქმიანობამ, ხო, ალბათ დამეთანხმებით. თუმცა არის ასევე რაღაცა, როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს საწარმომ, კომპანიამ, საზოგადოებამ, არასამთავრობო სექტორმა, ზოგადად მოსახლეობამ იმისათვის, რომ აი უფრო შევქმნათ ის გარემო და ის პროექტი, რაზეც თქვენ ამ გადაცემის ფორმატში ვსაუბრობდით. როდესაც ხარ საწარმო და არ გაგაჩნია ნარჩენების მართვის გეგმა, ნიშნავს, რომ არ ხარ საწარმო. როდესაც ამბობ, რომ ვარ მეტალურგი და რეალურად არ ხარ მეტალურგია არის მეცნიერება და ამათმა ხაზი გადაუსვეს აბსოლუტურად ყველაფერს. რუსთავში არ არსებობს მეტალურგია, ეს არის ტყუილი. მათ ჩააფურთხეს ამ მეცნიერებას და საერთოდ უარი უთხრეს ყველაფერს. მეტალურგია ესე არ იყო არასდროს. მეტალურგია ვითარდებოდა და მეტალურგია მოვიდა აქამდე. დღეს რო საუბრობენ იმაზე, რომ უწყვეტად შეუძლიათ ჩამოასხან, ეს ტექნოლოგია მოიტანა, ადამიანმა მოიტანა და ადამიანის ფიქრმა მოიტანა. დღეს შეაჩერეს აქ და ისინი არიან გადასული მხოლოდ ფულის კეთებაზე. ეს არ არის მეტალურგია. მეტალურგია ფულის კეთება არასდროს არ ყოფილა. მეტალურგია იყო ცეცხლთან ჭიდილი, ლითონის გადადნობა, ლითონთან ჭიდილი. დღეს ამას აღარ აკეთებენ. ეს უბრალოდ ისწავლეს და ძალიან ადვილად და გულგრილად უდგებიან ამ საკითხს და აკნინებენ თითეული მეტალურგის პროფესიას და შეურაცხყოფას აყენებენ ამით. როცა მათ შეუძლიათ კიდევ ვიძახი ამ ტექნოლოგიების ჩარევით, მათ უფრო მეტი განვითარება თითეული ადამიანის იქ დასაქმებულის და მათ შორის საწარმოსიც სამომავლო გეგმებს დაინახავენ და ეს ტექნოლოგია მათ დაანახებთ სამომავლო რა მიმართულებით უნდა წავიდნენ. თუნდაც ეკოლოგიის კუთხით, თუნდაც ფინანსური კუთხით, თუნდაც განვითარების კუთხით და ამ ადამიანებს არაფერი არ სურთ, უბრალოდ გონიათ, რომ ვიღაცა მიდის და რაღაცას ართმევს. არა, პირიქით, ამათ ვეხმარებით ჩვენ და ვთხოვთ ასევე იმ სოციალურ პროექტებში ჩართვას, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. ამათმა გარკვეული წელები დაბინძურება მოგვაყენეს, დაგვწამლეს და რა თქმა უნდა პასუხი უნდა აგონ ამ ყველაფერს და ეს პირდაპირ გამოსავალი რა წარმოგიდგენიათ? გამოსავალი როგორ გესახებათ არსებული რეალობიდან დღეს? პროტესტის აი ეს ფორმები, თუნდაც ის ინსტალაცია, რომელიც იყო, თუნდაც ის აქცია პერფორმანსები, რომელიც პროექტორის სახით გავაკეთეთ ჩვენ. ამას გავაკეთებთ, უფრო მეტი და მეტი იქნება, უფრო ეფექტური იქნება, უფრო მძლავრი იქნება და უფრო მეტ ადამიანამდე მივიღოთ, უფრო მეტ ადამიანს მივუწვენთ ხმას, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც უშუალოდ ცნობიერების ამაღლებას ეხება. ასევე არის მიმართულება ტექნოლოგიური და მესამე მიმართულებაა კანონი. ჩვენ კანონს შევცვლით და ისეთი კანონი იქნება, რომელიც მორგებული იქნება მეწარმეზე,
ეკონომიკის სამინისტროზე, გარემოს დაცვის სამინისტროზე და პირველ რიგში მოსახლეობაზე, რომ არ დაზარალდეს არავინ და ეს მხოლოდ შეუძლია ტექნოლოგიას და სხვას არაფერს. თუ ეს იქნება, შესაბამისად ჩვენ მივიღებთ ჯანსაღ, მოტივირებულ და მოაზროვნე საზოგადოებას, რომელიც მისწრაფებაც იქნება უკეთესობა და არა უარესობა. დღეს კონკრეტულ საწარმოებში ადამიანები აღარ ჩერდებიან. 2 და 3 თვეა მათი დაყოვნების ვადა. მე დიდხანს არავინ არ ჩერდება. ნაკადი მოდის, ნაკადი მიდის. და როგორ ფიქრობთ, ეს მხოლოდ ვთქვათ გარემოზე მიყენებული ფაქტორის გამო თუ ვთქვათ იმ საწარმოში არსებული იგივე შრომითი უსაფრთხოების ნორმების არ დაცვა არის წინაშეც ადამიანები პირდაპირ тканან. ეს პირველი საკითხია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დაბინძურება სწორედ საწარმოებიდან იწყება და ის ადამიანები, ვინც იქ მუშაობენ, პირველი დარტყმა მათზე მოდის, ხო? ანუ ეს ადამიანები მე მიდიან სახლში, ვის რა დაემართება, არავინ არ ვიცით, რა თქმა უნდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩვენ რამდენიმე ვიდეო ავტვირთეთ სოციალურ ქსელში, სადაც ადამიანი, რომელიც რკინას ჭრის, საერთოდ სახეზე ვერ გაარჩევ, ქალია, კაცია, ქართველია, არ არის ქართველი, აი სულ დაბინძურებული ქონდა სახე, არ ეცვა ფორმა, არ ეკეთა ნიღაბი, არც ჩაფხუტი ეხურა თავზე. რა თქმა უნდა არ ღვევენ ეს ადამიანები საწარმოს დირექციას გულისხმობ წესს მათთანაც და ასევე რუსთაველ საზოგადოებასთანაც და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ რუსთავში გვაქვს 2 პენტენციალური სისტემა, რომლის ეზოს უკანაც არის 2 ძალიან დიდი ქარხანა. ერთი არის მეტალურგია და მეორე არის რუსელოისი. ის ბიჭები და პატიმრებიც, რომლებიც იქ 24/7-ზე არიან, მათი სიცოცხლეც აფრთხეში, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვერ ახერხებენ ოთახიდან გასვლას. არიან წლობით ჩაკეტილები და ვერ მიავდებიან. ჩვენ შეიძლება გადავადგილდებით სხვა ქალაქებში დავდივართ წელიწადში ერთხელ გავდივართ ქალაქიდან და ვნიავდებით, მაგრამ იმათი სიცოცხლე არის აფრთხეში, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ამაზე განცხადებები უნდა კეთდებოდეს, ეს გულთან უნდა მიქონდეს იმ ადამიანებს, ვისი მოვალეობაც ეს არის, რომ გააკეთოს განცხადება. სწორედ ამის გამო მარნეულის ტელევიზიამ დაგითმოთ ღია ეთერი და გადაცემა ეს ქვეყანა შენია, სწორედ ამას ემსახურება, რომ აქტიური არა მარტო ახალგაზრდები, არამედ საზოგადოების ნაწილის საქმიანობა წარმოაჩინოს და პირდაპირ ეთერში გახადოს მათი საქმიანობა, ვთქვათ, ხელმისაწვდომი ყველასათვის. ესე ნამდვილად და გვინდა რომ ეს ყველა ორგანო, სფერო შევკრათ და შევაერთოთ ერთმანეთში, რომ აი პროცესებმა მუშაობა დაიწყოს. მარტო რა თქმა უნდა გარემო არ არის და ეს ის ადამიანები არიან, გავიგუდეს აქტივისტებზე ვსაუბრობ, რომ ნებისმიერი საკითხის მოგვარება შეუძლიათ, რადგან მათ თავიანთი ქვეყანა და თავიანთი ქალაქი ძალიან უყვართ და არც ერთი ადამიანი არ ფიქრობს, რომ საქართველოს დატოვოს, იმიტომ რომ ჩვენ მისი ნაწილი ვართ, ჩვენ აქ დაბადებული გაზრდილი ადამიანები ვართ და რა თქმა უნდა ამბიცია გვაქვს, რომ ვიყოთ მოწინავე წარმატებული ქვეყანა. რა თქმა უნდა, მე პირადად მჯერა და შემიძლია, რომ შეიძლება ამ აქტივიზმით არა, მაგრამ ჩემი სპეციალობით უფრო მეტი სიკეთე მოუტანო ჩვენ ქვეყანას, მათ შორის ფინანსური სახელით, წარმატება, ტექნოლოგია შევიმუშაოთ ახალი, მაგრამ ის როცა ხედავ, რომ შენ პარალელურად შეგიძლია სხვა რაღაცის კეთებაც და 1 და 2 საათი შეგიძლია დაუთმო დრო შენ ქალაქს და ქვეყანას, ესე უფრო მალე მივალს წინ დასახულ მიზნამდე, ვიდრე აი მან გააკეთოს და ის ხო კარგად აკეთებს. ჩვენ ვერ ვაკეთებთ ვერაფერს კარგად, ჩვენ გვჭირდება ადამიანების დახმარება და ჩართულობა და გავიგუტე ყოველთვის იყო, არის და იქნება ღია საზოგადოებრივი აქტივობის ნავსაყუდელი და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აი სან-ფრანცისკოდან ჩამოვიდეს და შემოუერთდეს ამ იდეას, რომელსაც ჩვენი სიცოცხლის დასაცავად ვაკეთებთ და ასევე საწარმოების განვითარების გულისთვის. და რაც თავარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ განვიგუდე არ ითხოვს აქციების და საწარმოების დახურვას იმის გამო, რომ ისინი გარემოზე მავნე ზემოქმედებას ახდენენ. არა, რასისულელია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ თქვენ კი არ ითხოვთ პირიქით, გინდათ რომ ამ აქციები და ამ გამოსვლებით შეუწყოთ ხელი მათ საქმიანობას. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ცუდი კომუნიკაციის ბრალი. ის ადამიანები, რომლებიც საწარმოებში არიან,
მათ აქვთ ყოველთვის თავიანთი არგუმენტი. შენ რო ეუბნები, რომ შენ დაბინძურება გაქვს და მე შემიძლია ეს პრობლემა მოგიგვარო და მოდი რაღაც მოვიფიქროთ ერთად, ისინი პირდაპირ გეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა. მათ იციან, რომ აღიარება არ შეუძლიათ, ანუ არ ყოფნით ვაჟკაცობა, რომ აღიარონ, დღემდე მალავენ საზოგადოების გარემოს დაცვა ეუბნება, რომ აბინძურებთო. საბუთი იწერება, დაჯანმებულია ჯეოსტილი. დღეს ძახს რომ არ გვაქვს. ანუ საინტერესოა მონიტორინგი რა ინტერვალით ხორციელდება საწარმოების, თუნდაც იგივე თქვენ ან 3 წუთი ან მონიტორინგი არ ხორციელდებოდა, გავიგუდე რომ არა დღეს რუსთავი უარეს დღეში იქნებოდა დამერწმუნეთ, იმიტომ რომ თუ ეს პროცესები არ შეჩერდა სადღაც და ჩვენ მოვდუნდით და ვიშალეთ ან რაღაცა, უარეს შედეგს მივიღებთ ერთ წელიწადში ზუსტად, იმიტომ რომ ეს მეწარმეები იგრძნობენ გამარჯვებას და რასაც აქამდე აკეთებდნენ 3-ჯერ და 5-ჯერ, ანუ რამიშნულობა აქვს რამდენჯერ, უფრო ცუდად მოიქცევიან და უფრო ცუდ შედეგებს მივიღებთ. შესაბამისად ჩვენ რატომ უნდა გავჩერდეთ, მე ვერც ერთ მიზეზს ვერ ხედავ გაჩერების და ვინმე გაგვეჩეროს მაგასაც ვერ ხედავ ვერც ერთ მიზეზს, იმიტომ რომ ეს არის საყოველთაო პრობლემა. თუ შენი ქვეყანა და ქალაქი გიყვარს, ჩვენ არავის არ ვებრძვით. ჩვენ პირიქით გვინდა რომ დავეხმაროთ. ჯეოსტილის შემთხვევაში თავიდან კომუნიკაციის ფორმა იყო ესეთი: მივედით, წერილი გაუგზავნეთ, ჩავაბარე, მე თვითონ ჩავაბარე. მათ აქვთ კამერები და შეუძლიათ ამოიღონ 2018 წლის 3 ან 5 მაისს, ზუსტად არ მახსოვს, მაისის თვე იყო, რომ ჩვენ ვკითხეთ მას რა საშავებთ, რა მავნე გამონაბოლქვი გაქვს, მაგრამ არ გვიპასუხეს. ასევე მეილზე მივწერე ერთ-ერთ დირექტორს, დამფუძნებელს მივწერე, Facebook გვერდზე მივწერე, დაურეკე, საერთოდ იგნორი გაგვიკეთეს, კედელი აგვიშენეს, რომ ჩვენ არაფერს არ ვაფუჭებთო. რა თქმა უნდა, იგივე გავაკეთეთ სხვა საწარმოებთანაც და ყველა უარი განაცხადა, ყველამ იგნორი გაგვიკეთა, დავიწყეთ პროტესტი და განვახატო, რომ ყურადღება მიგვექცია. ასე ყურადღება მივიქციეთ, ვეუბნებით, რომ ჩვენ შეგვიძლია დაგეხმაროთ. თუ გაქვს ჩინური ფილტრი, რომელსაც წელიწადში 3-ჯერ ყიდულობ, ჩვენ რეკომენდაციას გიწევთ, რომ იყიდოთ სხვა ქვეყნის ფილტრი, რომელსაც შედარებით ძვირი ღირს იმ ჩინურზე, მაგრამ გზელვადაში უფრო ეფექტურად მოგემსახურება და ნაკლებ ელექტროენერგიას დახარჯავ. არ უნდათ. ალბათ ფიქრობენ, რომ მე ამ ესპანურ კომპანიასთან ან იმ ამერიკულთან რაღაც კონტაქტები მაქვს და როგორც ხდება ისე დავამთავროთ, რომ ჩვენ მაყურებელმა რამდენიმე შეტყობინება SMS სახით მარნეული ტივის პირად გვერდზეც გამოგზავნდა, ასევე დააკომენტარა, მე მინდა წაგიკითხოთ ეს კომენტარები და ასევე პირადი შეტყობინებებიც, რომელიც მარნეულის გვერდზე შემოვიდა. მადლობა, რომ ჩვენ ჯანმრთელობაზე ზრუნავთ, ვით ვერ გაიგუდეთ, სულ მაგის პრობლემაა და სულ მაგას ყვირი ხარ, თუმცა შედეგი ნულია, ასევე ახალი ფულის ჩალიჩია რაღაც. გაიგუდნენ ჯიგრები? ასე მოგმართეს? მოდით შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და ასევე ვუპასუხოთ ჩვენს მაყურებლებსაც. კი ბატონო, ჩვენ ძირითადად 99% გვაქვს პოზიტივი და ადამიანებს აქვთ იმედი და ეს ძალიან კარგია, მაგრამ სულ ამბობთ ხოლმე, რომ რაღაცა სხვა კუთხით დაგვინახონ და სხვა მიმართულებით, რომ მეტი კრიტიკა წარმოვიდეს ჩვენს მიმართ, ანუ ეს ის ფორმა, სადაც შეიძლება უფრო კარგი მიმართულებით წახვიდე და განვითარდე, შეიძლება რაღაც ვერ აკეთებდე და ამიტომ ყოველთვის ვიტყვი, რომ ეს არის სოციალური პროექტი და ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც შეუძლია კრიტიკულად დაინახოს, გავიგუდე, მოვიდეს და იქ რაღაცეები შეცვალოს და უფრო კარგი მიმართულებით წავიდეთ. ზუსტად ეს იწვევს, კრიტიკა იწვევს, ზუსტად რაღაცეებზე გადაბიჯება იწვევს განვითარებას, რაღაცაზე გადაალახო ის პრინციპი, რომლებიც რა პრინციპითაც დღეს საწარმოები მუშაობენ, ვიღებთ იმ შედეგს, რომ ჩვენ ვიწამლებით. თუ ესენი ამ პრინციპს გადაუხოვენ, შესაბამისად ახალ გზას დაადგებიან ტექნოლოგიურს და აღარ მოვიწამლებით. ესევეა ნებისმიერი სფერო, საქმიანობა, ნებისმიერი საკითხი. აქედან გამომდინარე, ადამიანებს მოუწოდებ უფრო მეტი აქტიურობისთვის, ჩართულობისთვის და დაფიქრდნენ, სანამ რამე კომენტარს გააკეთებენ, იმიტომ რომ ეს ეხება ჩვენს სიცოცხლეს და ჩვენი სიცოცხლე არის ყველაზე ძვირფასი, რაც ღმერთმა მოგცა და ამას უნდა გაუფრთხილდეთ და დავხარჯოთ შესაბამისად. ვიდრე გადაცემას დავამთავრებდეთ, უახლოესი სამომავლო გეგმა, რასაც აპირებს გაიგუდე. პირველ რიგში ჩვენ კანონის კუთხით ვიწყებთ მუშაობას
ძალიან ძლიერი ჯგუფი ყავს ამ მიმართულებით. იქნება კონსულტაციები, შემდეგი აქტივობა იქნება ჩვენ შევალ სკოლებში ბავშვებთან ქალაქ რუსთავში საუბარი და წავიდნენ პრეზენტაციებს მათ ენაზე, რომ გაიგონ ბავშვებმა რა არის ჰაერი და როგორი აქტივობები უნდა ქონდეთ, რომ არ დააბინძურონ გარემო და ასევე სხვადასხვა ტიპის აქტივობები იქნება საწარმოების მიმართ, საპროტესტო გამოსვლები და ასევე იქნება განვითარება და ზრუნვა ჩვენს გარემოზე, ჩვენს ქალაქზე, რომელსაც ხვალდაზე მოვიცავთ მთელ საქართველოს და შევცვლით არსებულ გარემოს. ყოველ შემთხვევაში ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მოსვლისთვის და ასე საინტერესოდ და დეტალურად საუბრისთვის. მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის ჰაერი, რომელიც სასწორად მნიშვნელოვანია არა მარტო ადამიანისთვის, არამედ ზოგადად გარემოსთვის. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა წარმატებებს გისურვებთ მსმენელს თქვენ და გისურვებთ ჯანსაღ გარემოში ყოფნას და მოღვაწეობას. ძალიან დიდი მადლობა. გადაცემა ეს ქვეყანა შენია დღეს ამით დასრულებულია. მე კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.